საინტერესო ძალიან ადეკვატური აუდიტორია. პერიოდში გამოიკვეთა ესეთი ტენდენცია სოციალური უსამართლობის ფონზე. ოჯახებს ძალიან დიდი პრობლემები შეექმნათ, ხო და ამასთან დაკავშირებით მამაკაცმა, რომელმაც დაკარგა ფუნქცია იკვირთოს ოჯახის ძირითადი უღელი, თავის ძალადობით ამტკიცებს თავისი ძლიერის დამტკიცებას. სამწუხარო ფაქტია, მაგრამ უარეს შემთხვევებში ამასთან გვაქვს საკმაოდ უკეთი ძალიან ასე ვთქვა, რომ ძალიან დიდი პრობლემაა ამასთან დაკავშირებით. და 5 ნოემბრიდან 10 დეკემბრის ჩათვლით აღინიშნება 16-დღიანი კამპანია გენდერული ძალადობის წინააღმდეგ. ამ კამპანიაში ჩაერთო დემოკრატიული ჩათვლის ცენტრები, ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ინიციატივით. ჩვენ უკვე ჩავატარეთ ღონისძიებები საქართველოს 7 ქალაქში, ჩვენ ცენტრებში, დღეს ვიმყოფებით ოზურგეთში, დღეს შეხვედრა გვაქვს ასევე ბათუმში და ხვალ იქნება ეს ღონისძიება ქუთაისში. ჩვენი შეხვედრა ეწუნება გენდერულ ძალადობას. ჩვენ ღონისძიებებზე ნაჩვენები არის არასამთავრობო ორგანიზაცია სახლის მიერ მოწოდებული ფილმი და მოწვეული სტუმრები, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ძირითადად საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები, აგეობრივი თვითმართველობის წარმომადგენლები საუბრობენ ამ საკითხებზე. რა სტატისტიკა არსებობს საქართველოში, რა გასაკანონმდებლო ვაკუუმი არის, ამ თქვათ რა არ ხორციელდება. ჩვენ მოწვეული ყავდა ახალგაზრდების ასოციაციის წარმომადგენლები, სახალხო დამცველის ოფისის წარმომადგენლები, ასევე ის ადამიანები, რომლებიც მუშაობენ კონკრეტულად გენდერულ საკითხებზე. ჩვენი შეხვედრების ერთ-ერთი ძირითადი ამოცანა არის ცნობიერების ამაღლება ამ საკითხებთან დაკავშირებით და იმედი გვაქვს, რომ ჩვენი სტუმრები უფრო მეტი ინფორმაციით ბრუნდებიან, ვიდრე მოვიდნენ.